მოგესალმებით. დღეს მინდა ვისაუბრო კრემლის ერთ-ერთ ყველაზე გავრცელებულ მითზე, რომელსაც ის მუდმივად იმეორებს. ეს გახლავთ მითი იმის თაობაზე, რომ ცივი ომის დასრულების შემდეგ დასავლეთი შეპირდა საბჭოთა კავშირს და შემდეგ რუსეთს, რომ ნატო აღმოსავლეთით არ გაფართოვდებოდა. ამ მითს არანაირი, თავიდანვე მინდა ვთქვა, რომ ამ მითს არანაირი საფუძველი არა აქვს. და ეს არის თავიდან ბოლომდე რუსეთის მიერ შექმნილი მითი, რომელსაც პუტინის რეჟიმი ბოლო 25 წლის განმავლობაში აქტიურად იმეორებს. მას სურს წარმოაჩინოს საკუთარი თავი დასავლეთისგან მოტყუებულად ან დაჩაგრულად და ის იყენებს ასეთ და მსგავს მითებს ჯერ ერთი სახლში შინ ანტიდასავლური ისტერიის გასაღვივებლად და მეორე მხრივ საკუთარი აგრესიული საგარეო პოლიტიკისა და უსაფრთხოების პოლიტიკის გასამართლებლად. ასევე თავისი სამხედრო აგრესიის გასამართლებლად თავის საზღვრებს მიღმა. ჩვენ გადავხედეთ, ყურადღებით გადავხედეთ იმ დოკუმენტებს, რომელიც ამ საკითხის გარშემო არსებობს, მათ შორის დოკუმენტებს, რომლებიც არის ამერიკის შეერთებული შტატების ეროვნული უსაფრთხოების არქივიდან, მათ შორის დოკუმენტები, რომლებიც თავის დროზე იყო საიდუმლო და ახლა მას ვადა გაუვიდა და განსაიდუმლოვდა და მინდა დაბეჯითებით ვთქვათ, რომ არ არსებობს არათუ არანაირი ხელშეკრულება ან შეთანხმება ამ საკითხზე. არამედ არ არსებობს არც განზრახულებათა ოქმი და საუბრის ჩანაწერიც კი, რომელშიც საუბარი საერთოდ ამ საკითხს ეხება. ასევე ჩვენ ყურადღებით გადავხედეთ იმ მოგონებებს, მემუარებს და ინტერვიუებს, რომელიც იმ დროინდელ ოფიციალურ პირებს აქვთ გაკეთებული, მათ შორის უმაღლეს ოფიციალურ პირებს, როგორიც არის პრეზიდენტი ბუში, პრეზიდენტი რეიგანი, სახელმწიფო მდივანი ბეიკერი და ასევე მეორე მხრივ პრეზიდენტი გორბაჩოვი, იმ დროინდელი საბჭოთა კავშირის პრეზიდენტი გორბაჩოვი და ედუარდ შევარდნაძე. ყველა მათგანი ერთხმად საუბრობს იმაზე, რომ ასეთი საკითხი საერთოდ არ ყოფილა განხილული, არათუ არ ყოფილა არანაირი შეთანხმება მსგავს საკითხზე, არამედ საერთოდ განხილულიც კი არ ყოფილა. წამყვანმა ბრიტანულმა კვლევითმა ცენტრმა, Chatham House-მა ჩაატარა კვლევა ამ საკითხზე. ამ კვლევის შედეგად ცენტრი მკაფიოდ დასკვნას აკეთებს. დასავლეთის მხრიდან ნატოს გაფართოების შეზღუდვის დაპირების იდეა არის მითი, რომელსაც სამწუხაროდ კრემლის პროპაგანდა და ზოგიერთი პოლიტიკოსი და მეცნიერი უსაფუძვლოდ იმეორებს. ამასთანავე Chatham House-ის მიმოხილვა ამტკიცებს, რომ ნატოს გაფართოება მოხდა აღმოსავლეთ და ცენტრალური ევროპის ქვეყნების სურვილებისა და მისწრაფებების საფუძველზე, მათი უსაფრთხოების ინტერესებიდან გამომდინარე და არა რუსეთის წინააღმდეგ მიმართული მიზანმიმართული სტრატეგიის გამო. ეს ანალიზი ხაზს უსვამს იმ ფაქტს, რომ რუსული ნარატივი ნატოს გაფართოების თაობაზე პრიმიტიულ ინტერპრეტაციას აძლევს უფრო რთულ გეოპოლიტიკურ რეალობას და უგულებელყოფს აღმოსავლეთ ევროპის ქვეყნების უფლებას მიიღონ დამოუკიდებელი გადაწყვეტილებები. Chatham House-ის მკვლევარები ასკვნიან, რომ სსრკ-ს ნატოს გაფართოების შეზღუდვაზე არანაირი ფორმალური გარანტია არ მიუღია და რომ მოსკოვი უბრალოდ ისტორიას ამახინჯებს იმისათვის, რომ შინ დასავლეთის საწინააღმდეგო განწყობები გააღვივოს. ამავე კვლევაში აღნიშნულია, რომ 1990 წელს გორბაჩოვი დათანხმდა გერმანიის გაერთიანებას, ისე რომ არანაირი გარანტიები ნატოს აღმოსავლეთით გაფართოების თაობაზე მას არც მიუღია და არც უთხოვია. Chatham House-ის აზრით, ეს მითი ასევე შეიცავს სხვა ტიპის ფაქტების დამახინჯებასაც. საბჭოთა კავშირის დაშლის შემდეგ პირველი წლების განმავლობაში რუსეთს არ სურდა, რომ ის აღქმული ყოფილიყო როგორც საბჭოთა კავშირის შემცირებული ვარიანტი. და ის ისწრაფვოდა, რომ ყოფილიყო აღქმული როგორც ქვეყანა, რომელიც ბოლშევიკური ტრაგედიის შემდეგ უბრუნდება თავის ევროპულ ფესვებს და იბრუნებს თავის ევროპულ იდენტობას. ეს იყო მაშინდელი, ესე ვთქვათ, საბჭოთა კავშირის დაშლის შემდეგ პირველი წლების საბჭოთა კავშირის, ესე ვთქვათ, საგარეო პოლიტიკის ძირითადი აქცენტი. ყოველ შემთხვევაში ისინი ცდილობდნენ, რომ ასე წარმოეჩინათ საკუთარი თავი. შესაბამისად, ნატოს აღმოსავლეთით გაფართოების წინააღმდეგ ასეთი აქტიური წინააღმდეგობა მაშინ არ აღინიშნებოდა რუსეთის მხრიდან. უფრო მეტიც, 1990 წელს საბჭოთა კავშირმა ხელი მოაწერა პარიზის ქარტიას, ხოლო 1997 წელს უკვე რუსეთმა ხელი მოაწერა ნატო რუსეთის დამფუძნებელ აქტს, სადაც ერთი მხრივ საბჭოთა კავშირი, ხოლო მეორე მხრივ რუსეთი, შესაბამისად, აღიარებს სხვა სახელმწიფოების უფლებას შევიდნენ იმ ალიანსებში, რომელიც მათ მიაჩნიათ საჭიროდ საკუთარი უსაფრთხოების უზრუნველყოფისათვის. კრემლის პროპაგანდისტების რეალურად ერთადერთი ციტირებული პრეტენზია, რომელსაც ისინი თვლიან, რომ მხარს უჭერს მათ, ასე ვთქვათ, ამ ყალბ ნარატივს. გახლავთ 1990 წელს გორბაჩოვისა და ბეიკერის საუბრისას, ბეიკერის წარმოთქმული არც ერთი ინჩით აღმოსავლეთით ფრაზა. და ისინი ამბობენ, რომ თითქოს ეს ფრაზა გულისხმობდა ნატოს გაფართოებას. სინამდვილეში აშშ-ს ეროვნული უსაფრთხოების არქივებიდან ამოღებული ყველა დოკუმენტი და სწორედ ამ საუბრის ჩანაწერიც ძალიან მკაფიოდ აჩვენებს იმას, რომ საუბარი შეეხებოდა გერმანიის გაერთიანების შემდეგ აღმოსავლეთ გერმანიაში სამხედრო დამატებითი ნატოს სამხედრო ინფრასტრუქტურის განლაგებას ან ბირთვული იარაღის განლაგებას და ამას არანაირი კავშირი არ ქონია და არანაირი კონტექსტი არ ყოფილა, და რომელიც დაკავშირებული იყო ნატოს აღმოსავლეთით გაფართოებასთან. დოკუმენტებიდან ძალიან მკაფიოდ ჩანს, რომ საუბარი შეეხებოდა იმას, რომ ნატოს ბირთვული შეიარაღება და დამატებითი სამხედრო ინფრასტრუქტურა არ განლაგდებოდა აღმოსავლეთ გერმანიის ტერიტორიაზე. ამის თაობაზე თვითონ მიხეილ გორბაჩოვიც საუბრობს თავის ინტერვიუში, ის ამბობს, რომ ნატოს აღმოსავლეთ გაფართოებაზე საერთოდ ეს საკითხი არ განხილულა. აქვე მინდა ავღნიშნო, რომ უბრალოდ არასერიოზულია დიპლომატიასა და საერთაშორისო ურთიერთობებში ნებისმიერი სახის ზეპირი განცხადების სახელმწიფოთა შორის შეთანხმებად წარმოჩენა. ეროვნული უსაფრთხოების არქივის დოკუმენტებიდან ჩანს, რომ მხარეები განიხილავდნენ საბჭოთა კავშირთან ერთად მომავალი ევროპული უსაფრთხოების არქიტექტურის საკითხებს, თუმცა ნატოს აღმოსავლეთ გაფართოების საკითხი საერთოდ არ ყოფილა განხილული ამ კონტექსტში. ამ საკითხზე საუბრისას ძალიან მნიშვნელოვანია მაშინდელი საბჭოთა კავშირის პრეზიდენტის მიხეილ გორბაჩოვის და მაშინდელი საგარეო საქმეთა მინისტრის ედუარდ შევარდნაძის მოგონებები და ინტერვიუები. მიხეილ გორბაჩოვი ამ საკითხზე საუბრისას ამბობს, რომ არათუ არანაირი პირობა არ ყოფილა მიცემული ნატოს აღმოსავლეთით არ გაფართოების თაობაზე, არამედ საერთოდ მსგავსი საკითხი არასოდეს ყოფილა განხილული. ერთადერთი საუბარი რასაც შეეხებოდა, ის ამბობს 1990 წელს, ეს გახლავთ გერმანიის გაერთიანებასთან ერთად ნატოს დამატებითი ინფრასტრუქტურისა და ბირთვული შეიარაღების განლაგებას აღმოსავლეთ გერმანიის ტერიტორიაზე. და ამის თაობაზე იყო პირობა, რომ არ განლაგდებოდა ასეთი ტიპის ინფრასტრუქტურა აღმოსავლეთ გერმანიის პირობაზე. როგორც მიხეილ გორბაჩოვი ამბობს და როგორც ჩვენ ყველამ ვიცით, ეს პირობა სრულად შესრულდა. მსგავს ამბავს ყვება ასევე მაშინდელი საგარეო საქმეთა მინისტრი ედუარდ შევარდნაძე. მისი განცხადებებით და მისი მოგონებების მიხედვით არასოდეს არ ყოფილა განხილული ნატოს აღმოსავლეთით გაფართოების საკითხი და შესაბამისად არანაირი პირობაც არ ყოფილა ამასთან დაკავშირებით დადებული. ერთადერთი რაზეც საუბარი იყო, ისევე როგორც გორბაჩოვი, შევარდნაძეც ადასტურებს, რომ ეს საუბრები შეეხებოდა მხოლოდ დამატებითი სამხედრო ინფრასტრუქტურის გერმანიის დემოკრატიული რესპუბლიკის, ყოფილი გერმანიის დემოკრატიული რესპუბლიკის ტერიტორიაზე განლაგებას, ან ბირთვული შეიარაღების გერმანიის დემოკრატიული რესპუბლიკის ტერიტორიაზე განლაგებას და ის ამბობს, რომ ეს პირობა რომ ზედმიწევნით იქნა შესრულებული. შესაბამისად, დასკვნის სახით ჩვენ შეგვიძლია ვთქვათ, რომ ნარატივი, რომ თითქოს დასავლეთი როდესღაც შეპირდა ან საბჭოთა კავშირს, ან რუსეთს, რომ ნატო აღმოსავლეთით არ გაფართოვდებოდა, არ შეესაბამება სიმართლეს, გახლავთ სიცრუე და არის რუსული პროპაგანდის პროდუქტი. თავისთავად აუცილებელია აქვე აღვნიშნოთ, რომ ნატოს ფუძემდებლური დოკუმენტებიდან გამომდინარე იმ პრინციპებიდან, რომელზეც ეს ორგანიზაცია აგებული, ნატო არათუ არ, არამედ ვერც მისცემდა ვერანაირ გარანტიას ვერც ერთ სხვა სახელმწიფოს, რომ ის ევროპის კონტინენტზე არ გაფართოვდებოდა. ეს გაფართოების შესაძლებლობა არის ჩადებული როგორც მის დამფუძნებელ დოკუმენტებში, ასევე იმ პრინციპებში, რომელზეც თვითონ ეს ორგანიზაცია არსებობს.. კრემლისტური პროპაგანდის მიერ ამ ნარატივის და ამ მითის განუწყვეტლივ გამეორება არ არის განპირობებული იმით, რომ თითქოს რუსეთმა არ იცის რა მოხდა, ან ასე ჰგონია, რომ დასავლეთმა მისცა პირობა რუსეთს ან საბჭოთა კავშირს, რომ აღმოსავლეთით არ გაფართოვდებოდა ჩრდილოატლანტიკური ხელშეკრულების ორგანიზაცია. რუსეთს ბუნებრივია აქვს თავისი არქივები, აქვს საკმაოდ ბევრი დოკუმენტი, რომელიც ძალიან მკაფიოდ და ერთმნიშვნელოვნად ადასტურებს იმას, რაზეც ჩვენ ვისაუბრეთ. იმას, რომ არანაირი მსგავსი პირობა არათუ მიცემული არ იყო რუსეთისთვის ან საბჭოთა კავშირისთვის, არამედ საერთოდ ეს საკითხი არც განხილულა. მაშინ რატომ ცდილობს რუსეთი, რომ მუდმივად გამოიყენოს და მუდმივად ისაუბროს ამ თემაზე? ამის პასუხი ძალიან მარტივია. პირველ რიგში ის ამას იყენებს იმისათვის, რომ გააღვივოს ანტიდასავლური ისტერია, წარმოაჩინოს საკუთარი თავი თითქოს რა ვიცი დაჩაგრულად ან მოტყუებულად და გაამართლოს ამითი საკუთარი აგრესია თავის მეზობელი ქვეყნების წინააღმდეგ. თავისთავად რატომ იბრძვის რუსეთი ნატოს წინააღმდეგ? სინამდვილეში არანაირი საფრთხე, რა თქმა უნდა, რუსეთს ნატოს ქვეყნებისგან და ნატოსგან არ ემუქრება. უფრო მეტიც, ჩვენ შეგვიძლია თამამად ვთქვათ, რომ ყველაზე სტაბილური და მშვიდი საზღვრები თუ რუსეთს გააჩნია, ეს გახლავთ ის საზღვრები, რომელიც მას გააჩნია ნატოსთან. სწორედ აქედან ამ საზღვრებზე არის კეთილდღეობა, სტაბილურობა, მშვიდობა და არანაირი საფრთხე და არანაირი რისკები მისგან არ მომდინარეობს. რატომ ეწინააღმდეგება აბა რუსეთი ნატოს გაფართოებას? ამის პასუხი ძალიან მარტივია. რუსეთი ეწინააღმდეგება ნატოს გაფართოებას ერთადერთი ძალიან მარტივი მიზეზის გამო. ნატოს წევრი ქვეყნებისადმი მას არ შეუძლია იმ აგრესიის განხორციელება, რომელსაც ის ახორციელებს არა ნატოს წევრი ქვეყნების წინააღმდეგ. მაგალითად საქართველოსა და უკრაინის წინააღმდეგ. ის ვერ დაესხმება თავს ნატო წევრ ქვეყანას, რადგან ეს ქვეყნები არიან ალიანსის წევრები და არიან კოლექტიური თავდაცვის ორგანიზაციის ქოლგის ქვეშ. სწორედ ამიტომ მას სურს შეინარჩუნოს თავისი აგრესიული პოლიტიკის გატარების შესაძლებლობა და ამიტომ ის ეწინააღმდეგება ნატოს გაფართოებას განსაკუთრებით აღმოსავლეთით. დასკვნის სახით მინდა ვთქვა, რომ ნარატივი, რომ თითქოს დასავლეთი როდისმე შეპირდა ან საბჭოთა კავშირს, ან რუსეთს, რომ ნატო აღმოსავლეთით არ გაფართოვდებოდა, არის სიცრუე, წარმოადგენს კრემლისტური პროპაგანდის ნაყოფს და არ გააჩნია არანაირი საფუძველი, არც ისტორიული, არც დოკუმენტური საფუძველი არ გააჩნია. ძალიან სამწუხაროა ის ფაქტი, რომ კრემლისტი პროპაგანდისტების გარდა ამ ნარატივს ზოგიერთ შემთხვევაში დასავლეთის აკადემიური და პოლიტიკური წრეების ზოგიერთი წარმომადგენელიც იმეორებს, ისე რომ არც ცდილობენ გაერკვნენ საქმის ვითარებაში. ამასთანავე აშკარაა, რომ კრემლი აქტიურად ცდილობს შექმნას ნატოსაგან მტრის ხატი. ეს საერთოდ ასე ხდება, როდესაც დიქტატორები ვერ ახერხებენ რაიმე სიკეთის მოტანას საკუთარი ქვეყნისთვის, იქნება ეს წარმატებული ეკონომიკური, ჯანდაცვის, განათლების ან რამე სხვა ტიპის რეფორმები, ან კარგი მმართველობის დამკვიდრება, ისინი ყოველთვის ცდილობენ შექმნან მტრის ხატი, წარმოაჩინონ თითქოს ვიღაცა ცდილობს მათთვის ქვეყნის წართმევას, ან იმ ცხოვრების წესის შეცვლას, რომელიც მათ აქვთ. სწორედ ამ გზას დაადგა კრემლი და ის ცდილობს, რომ შექმნას მტრის ხატი, რათა ერთი მხრივ გააღვივოს ანტიდასავლური ისტერია საკუთარ სახლში, ხოლო მეორე მხრივ სცადოს გაამართლოს ის აგრესიული პოლიტიკა და ის სამხედრო აგრესია, რომელსაც ის აწარმოებს თავისი ქვეყნის გარეთ, თავისი მეზობლების წინააღმდეგ. ამ ისტერიის სხვადასხვა გამოვლინება არსებობს, მაგალითად ეს საერთოდ უკანასკნელი გამოვლინება გახლავთ ის, რომ 2022 წლის 24 თებერვალს დაწყებულ უკრაინის წინააღმდეგ ფართემასშტაბიან სამხედრო აგრესიას რუსეთი უწოდებს ნატოს წინააღმდეგ, ნატოსა და რუსეთს შორის ომს, რაც აბსოლუტურად არ შეესაბამება სიმართლეს და ყველასთვის ძალიან მკაფიო და გასაგებია და აშკარაა, რომ ეს გახლავთ რუსეთის დაუფარავი აგრესია თავისი მეზობელი ქვეყნის წინააღმდეგ და ამ შემთხვევაში არანაირი საფუძველი ამ, ასე ვთქვათ, პროპაგანდისტულ მტკიცებას არ გააჩნია.